50 წლის განმავლობაში 13 აგვისტოს ლეგენდარულ ბრიტანელ რეჟისორსა და პროდიუსერს ალფრედ ჰიჩკოკს 113 წელი შეუსრულდებოდა. მისი ფილმები პოპულარობას არც მრავალი წლის შემდეგ კარგავს, ცოტა ხნის წინ ჰიჩკოკის ფილმი „თაობრუსხვევა“ ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ნამუშევრად აღიარეს. შიში, დანაშაულის გრძნობა, იდენტობის დაკარგვა, დაძაბულობა და იუმორი. ეს ის თემებია, რომლებიც ალფრედ ჰიჩკოკის ფილმებს ახასიათებს. რეჟისორმა პირველი ფილმი „სიამოვნების ბაღი“ 1925 წელს გადაიღო. ალფრედ ჰიჩკოკის შემოქმედებამ კინოში შეიძლება ეს თამამა თითქოს ერთგვარი გადატრიალება მოახდინა. ჰიჩკოკი ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური დრამის ფუძემდებელია. ოღონდა ეს ფსიქოლოგიური დრამა მის შემოქმედებაში მოთავსდა სწორედ იმ ჟანრში, რომელიც თავის მხრივ ფანტასტიკისა და საშინელებათა ჟანრის ელემენტებს მოიცავდა. სწორედ ალფრედ ჰიჩკოკმა დაამკვიდრა მსოფლიო კინემატოგრაფში სასპენსისა და მაკგაფინის ცნებები. თავად რეჟისორი საკუთარ შიშთან გამკლავების ერთადერთ საშუალებად ფილმის გადაღებას მიიჩნევდა. ოსტატურად იყენებდა კინემატოგრაფიულ მეთოდებს შიშის ეფექტის მიზაღებად, ხიბლავდა მოულოდნელი შოკი მაყურებელში. მოულოდნელობის ეფექტი ჰიჩკოკის შემოქმედებაში არასდროს არ იყო აგებული შემთხვევითობაზე. ის ჩვეულებრივი ადამიანური ყოფის ნაწილი გახდათ, უბრალოდ მაყურებელი ამის გაცნობიერებას ყოველივე ამის ნახვის შემდეგ ახერხებდა და სწორედ ეს გახლავთ იმის მიზეზი, რომ ჰიჩკოკის შემოქმედება არ შეიძლება იყოს ოდესმე ხანდაზმული. ალფრედ ჰიჩკოკი პირველი ინგლისური ხმოვანი კინოს ავტორია. პირველი აღიარებაც სწორედ ფილმმა „შანტაჟმა“ მოუტანა. 1940 წლიდან კი მის შემოქმედებაში ჰოლივუდის ეპოქა იწყება. ჩიტები, ფსიქო, კაცი რომელმაც ზედმეტი იცოდა, თოკი, უაზრო დიდება, თავბრუსხვევა ის ფილმებია, რომლითაც რეჟისორი მსოფლიონ გაიცნო. ის ზოგადად იმ მოსაზრების მომხრე იყო, რომლის მიხედვითაც ყველაფერი, რაც არ გვკლავს, ბევრად უფრო ძლიერს გვხდის. ეს უკვე საინტერესოა მოგეხსენება. გარდა ამისა, მისი პერსონაჟები დაავადებულები არიან იმ ყველა ადამიანური ვნებით, რომელიც კაცობრიობას ახასიათებს დასაბამიდან დღემდე. რეჟისორი, რომელიც ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო შემოქმედად ითვლება და რომელსაც ჰოლივუდში ორი ვარსკვლავი გაუხსნეს, 6-ჯერ იყო წარდგენილი ოსკარზე, თუმცა ჯილდო ვერასდროს ვერ მიიღო. ჩემი აზრით, ოსკარი ბევრად უფრო ზედაპირულია, ვიდრე ჰიჩკოკის შემოქმედება. ის ბევრად უფრო რთული და საინტერესოა. ალფრედ ჰიჩკოკი ამბობდა, რომ მუდმივად ეშინოდა ოთხი რამის: ბავშვების, პოლიციელების, სიმაღლისა და იმის, რომ მისი მომდევნო ფილმი თვად კარგი არ გამოვიდოდა.